მეფუტკრეობა საქართველოს მაღალმთიან რაიონებში ფართოდაა გავრცელებული. აჭარაში 2014 წლის ოფიციალური მონაცემებით 200 მსხვილი და 500 მოყვარული მეფუტკრეა, რომლებიც ყოველწლიურად 400 ტონამდე თაფლს აწარმოებენ. Კაცობრიობის ისტორიაში თაფლის პირველი ნიმუშა ტუტანხამონის სამარხში აღმოჩენილი თაფლი ითვლებოდა. თუმცა 2013 წელს სამცხე-ჯავახეთში აღმოჩენილმა თაფლის ნიმუშმა მსოფლიო ისტორიის ქრონოლოგია შეცვალა. კოდიანის მთის ძირში კერამიკულ ჭურჭელში ნაპოვნი თაფლი ექსპერტების დასკვნით მესამე ათასწლეულით თარიღდება და ის ტუტანხამონის თაფლზე 12 საუკუნით უფრო ძველია. თაფლი შეიცავს 20%-ამდე წყალს, 80%-ამდე მშრალ ნივთიერებებს, მათ შორის 35% ყურძნის შაქარსა და 40% ხილს, 5%-ამდე საქაროზას, 20 დასახელების ამინომჟავას. Თაფლი შეიცავს 300-ამდე სასარგებლო ნივთიერებას, მათ შორის შაქრებს, ფრუქტოზასა და გლუკოზას, ვიტამინებს B2, B3, B5, B6, B9 და C-ს, მინერალებს, კალიუმს, კალციუმს, ნატრიუმს, ფოსფორს, მაგნიუმს, თუთიას, ფერმენტებს, ორგანულ მჟავებს, აზოტოვან ნაერთებს, ბიოლოგიურად აქტიურ ნივთიერებებს. Თაფლი შეიცავს 15-დან 21%-ამდე წყალს. 100 გრამი თაფლის ენერგეტიკული ღირებულება 300 კილოკალორიას აღემატება. Თაფლში შემავალ ნივთიერებებს გააჩნია ძლიერი ანთების საწინააღმდეგო, ობის საწინააღმდეგო და ბაქტერიოციდული თვისებები. ის ანადგურებს დაავადების გამომწვევ მიკროორგანიზმებს და აფერხებს მათ გამრავლებას. Თაფლს აქვს ჭრილობების შემხორცებელი თვისება. Იგი გამოიყენება კანის ჩირქოვანი დაავადებებისა და ფურუნკულების სამკურნალოდ. Თაფლის ბიოგენური სტიმულატორები ამაღლებენ ორგანიზმის ცხოველმოქმედებას. Თაფლს გააჩნია ძლიერი ტკივილგამაყუჩებელი მოქმედება. ის აუმჯობესებს ნერვიული უჯრედების კვებასა და აძლიერებს მათ ფუნქციონირებას. ააქტიურებს ჟანგვით პროცესებს. Თაფლს ფუტკარი ყვავილების ნექტრისა და მტვრისაგან ამზადებს. წერის ორგანიზმში ნედლეული რთულ გარდაქმნებს გადის და უიშვიათესი სასარგებლო ნივთიერებებით მდიდრდება. Თაფლი როგორც ერთი, ასევე რამოდენიმე სახეობის მცენარისაგან მიიღება. ერთი სახეობის მცენარეების ნექტრისა და მტვერისაგან მიღებულ თაფს მონოფლორულს უწოდებენ. სხვადასხვა სახეობის მცენარეების მტვერისა და ნექტრისაგან მიღებულ თაფს კი პოლიფლორულს. სრულიად მონოფლორული თაფლი იშვიათობა. ყვავილის მტვრისაგან მიღებული თაფლი ნექტრისაგან მიღებულზე ნაკლებად არომატულია. Შესაძლოა ფუტკარმა ერთად შეაგროვოს ყვავილების მტვერი და ნექტარი. Ამ შემთხვევაში თაფლი შერეული ტიპის გამოდის. ნატურალური თაფლი იმის კვალობაზე, რომელი მცენარისგანაა მიღებული, სხვადასხვა ფერისა. Მაისის თაფლი იწურება ადრე გაზაფხულზე, პირველად აყვავილებული მცენარეებიდან, გამოირჩევა დიდი რაოდენობით ვიტამინების შემცველობით. Საცხვის თაფლი თხევად მდგომარეობაში არის ბაცი ყვითელი, კრისტალიზირებული მოყვითალო ნარინჯისფერი ან წაბლისფერი და წვრილმარცვლოვანია. Აქვს მკვეთრი გემო და ოდნავ სიმწარე დაკრავს. Ციციბურას თაფლი თხევად მდგომარეობაში მუქი ჩაისფერია, კრისტალიზირებული ყავისფერი და მსხვილმარცვლოვანი ხდება. მძაფრი და ოდნავ მსუსხავი გემო აქვს. Აკაციის თაფლი ბაციფერისა, თითქმის მოთეთრო, ნაკლებად არომატულია, დიდხანს არ შაქრდება. ყველა სხვა ნატურალურ ნექტაროვან თაფლზე მეტ საქაროზას შეიცავს. Მანანის თაფლი თხევად მდგომარეობაში მუქი წაბლისფერი და ჟელესმაგვარია, კრისტალიზირებული ნარინჯისფერი ან მუქი წაბლისფერი და წვრილმარცვლოვანი ხდება. ოდნავ მწკლარტე გემო დაკრავს. Რაფსის თაფლი თხევად მდგომარეობაში მოშალისფროა, კრისტალიზირებული თეთრი ან კრემისფერი და წვრილმარცვლოვანია. ძალიან ტკბილია, ხასიათება გლუკოზისა და ამინომჟავების განსაკუთრებით მაღალი შემცველობით. წაბლის თაფლი მუქი ყავისფერია, აქვს სპეციფიური მწარე გემო, დიდხანს არ შაქრდება, გამოირჩევა გამოხატული ბაქტერიოციდული თვისებებით. ფათალოს თაფლი მუქი შეფერილობისა, აქვს განსაკუთრებულად ნაზი არომატული სურნელი და გემო. აღსანიშნავია, რომ თაფლის ბაციფერი სახეობები უფრო მეტად ფასობს, რადგან მათი კვებითი ღირებულება მეტია. რიგ შემთხვევებში ფერმერის მიერ თაფლის სასურველი გემოს არომატისა და ფერის მიღების მიზნით სხვადასხვა სახეობის თაფლის შერევა, ეგრეთ წოდებული კუპაჟიც ხდება. დიდი მნიშვნელობა აქვს თაფლის შესანახ ჭურჭელს. ემალის ჭურჭელი თაფლს საუკეთესოდ ინახავს და მას კვებით ღირებულება სრულად უნარჩუნებს. თუმცა დიდი ოდენობით პროდუქტის შენახვა მოხერხებულია ხის კასრებში. თაფლის დასაფასოებლად გამოიყენება მხოლოდ სერტიფიცირებული ევროპული წარმოების სხვადასხვა მოცულობის მინისქილები. ევროპაში ჭურჭლის საუკეთესო მწარმოებელი ქვეყნები ბულგარეთი, გერმანია და საფრანგეთია. თაფლი კარგად დახურულ ჭურჭელში უნდა ინახებოდეს, რადგან პროდუქტში არსებული არომატული ნივთიერებები, რომლებიც კაში ნექტართან ერთად ხვდება, თაფლს თავისებურ გემოს ცენს. სწრაფად ორთქლება
და თაფლის ურნელის შესუსტებას იწვევს. თაფლის შენახვა მინის გარდა ემალირებულ და თიხის ჭურჭელშიც შესაძლებელი. თაფლი აგრეთვე კარგად ინახება ცაცხვის, წიფლის, კედრის და ალვის ხის კასრებსა და ყუთებში. ციწოვანი ჯიშის ხეებისაგან დამზადებულ ჭურჭელში შენახული თაფლი ფისის უნს იძენს. ვერხვისაგან დამზადებული მწარე ხდება, მუხის ხეში შენახული კი შავდება. Taplis rulsidneleshi, mshral tenisagan datsul pirobebshi unda inakhebodes, radgan sinatklis zemokvedeba bevr sasargeblo nirtierebashlis. Ditkhan shenakhvis pirobebshi aramjidro tavdakhurulma tapma sheizleba sheitsvalos qutri tsona, sakutari tsona da tsqlis shemtsoloba. Taplus garesunebis shetsova akhasiatebs, amitomats daushebelia produktan akhlos mzaprisunis mkone produktebis dasatsqobeba. Produktis shenakhvis optimaluri vada 1 tselia, androis shemdeg tapli qola qvebit ghirebulebas kargavs. Tapli adgilobriv da evropul bazarze qolaze motkhonvadi produktia. Adgilobriv bazarze 1 kilogrami tapli sabito moghirebuleba 5-dan 9 dollaris farglebshi merqeobs. Satsalo fasiki 8-dan 15 dollaramdia. 2014 tslis boldan sakartveloshi taplis kharetskhis damdgeni laboratoriya amokmedeba, rats evropis bazarze maghal konkurentunariani kartuli taplis gatanas shesazlebels gaxdis.